ივანიშვილის ბოდიში კრემლი კმაყოფილია. პრორუს ოლიგარქას და მის გუნდს, რომლებიც საქართველოს სახელმწიფოს სახელით აკეთებენ მოღალატეობრივ განცხადებებს, ამჯერად რუსეთის ფედერაციის საბჭოს საერთაშორისო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე გრიგორი კარასინი აქებს და ოცნების რიტორიკასაც იმეორებს. საქართველო ბოლო წლებში პოლიტიკურად მომწიფდა, ამბობს ოკუპანტი ქვეყნის კმაყოფილი ჩინოვნიკი. ცოტა ხნის წინ კიდევ ერთი განცხადება გააკეთა ოკუპირებული ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლებამ. ინუცა კეკელია მუშაობს თემაზე, ის ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ინუცა, რა მოლოდინი გააჩინა ივანიშვილმა ზოგადად საოკუპაციო რეჟიმებში? ასეც იყო მოსალოდნელი, რომ ივანიშვილის განცხადებას, რომელიც მან გორში გააკეთა, დაუყოვნებლივ მოყვებოდა გამოხმაურება როგორც საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების მხრიდან, ასევე რუსეთის პირველი პირების მხრიდან, და დღე არ გავა, რომ საოკუპაციო რეჟიმი არ ითხოვდეს საქართველოდან გარკვეულ ტერიტორიებს. გუშინ თქვეს, რომ დავუბრუნოთ თრუსოს ხეობა და ასევე გუდაურზე აქვს პრეტენზია, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლებას. დღეს კი ამბობენ, რომ მომწიფებულია საქართველოში პოლიტიკური ვითარება იმისათვის, რომ უკვე დოკუმენტალურად გაფორმდეს ის განცხადება, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა. კრემლის აღფრთოვანება ცხადია, მოსალოდნელი იყო იმ ფონზე, რომ საქართველოში ყველა ამბობდა, რომ ეს განცხადება ბიძინა ივანიშვილს კონკრეტულად კრემლიდან დაუკვეთეს. ჩადენილი ქმედებების გააზრების გარკვეული ტენდენცია, რომელიც დღეს საარჩევნო პროცესის ლოგიკის კონტექსტშია გადმოცემული, როგორც ჩანს, მომავალში პრაქტიკულ ზომებს გულისხმობს. ჩვენ ველით, რომ ეს რეალური ნაბიჯი, რომელიც ადასტურებს ბატონი ივანიშვილის მიერ გამოთქმული კეთილი ზრახვების გულწრფელობას, უახლოეს მომავალში გახდება სამართლებრივად სავალდებულო, იქცევა დოკუმენტირებულ უარად საქართველოს მხრიდან სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის რესპუბლიკის კების წინააღმდეგ ძალის გამოყენების შესაძლებლობაზე ან მუქარაზე. ბიძინა ივანიშვილისა და სხვა ქართველი პოლიტიკოსების განცხადებების მოულოდნელ ტონალობას სამხრეთ ოსეთთან ურთიერთობებში ახალი ატმოსფეროს შექმნის შესაძლებლობის შესახებ დიდი ინტერესი მოყვა კავკასიაში და მთლიანად მსოფლიოში. ამის მრავალი მიზეზი არსებობს. სულ უფრო იზრდება იმის გაგება, რომ 2008 წელს სააკაშვილის ავანტიურის შემდეგ ტრობამ და დაპირისპირებამ ადგილი უნდა დაუთმოს გონიერებასა და სტაბილურობას. ბოლო 16 წლის განმავლობაში საქართველო პოლიტიკურად მომწიფდა. ბერიშთვის ცხადი გახდა მარადიული დაპირისპირების ამაოება. წინასაარჩევნო ატმოსფეროში ამან სავარაუდოდ გამოიწვია სკანდალური ემოციების აფეთქება ისეთ ჯგუფებში, რომლებსაც არ აკმაყოფილებს საკუთარ ქვეყანაში პოლიტიკური პროცესების მშვიდი განვითარება. საქართველოს პარლამენტის მოახლოებული არჩევნების წინა დღეებში არსებული გამწვავება ასევე ხელს უწყობს მათ, ვინც თავის სტრატეგიულ ინტერესს ხედავს დესტაბილიზაციაში საქართველოსა და რეგიონში. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს თავად ქვეყნის მოქალაქეების გადასაწყვეტია და გადაწყვეტილება იქნება ძალიან საპასუხისმგებლო. 14 სექტემბერს გააკეთა გორში განცხადება ბიძინა ივანიშვილმა, რომ ჩვენ უნდა ვიპოვოთ ძალა ჩვენ თავში და მოვუხადოთ ქვეყნის მტრებს ბოდიში. ეს იყო მისი გზავნილი ზუსტად გორიდან, ქალაქიდან, რომელიც იბომბებოდა რუსული ომის დროს, და ცხადია საქართველოში ამას მოყვა. თავის შეფასებები თქვეს, რომ რუსეთი ამისთვის საქართველოს გადაახდევინებდა დიდ ფას. ერთის მხრივ მოითხოვდა ოკუპირებული რეგიონების დამოუკიდებლობას და მეორეს მხრივ მოითხოვდა და აუცილებლად კომპენსაციასაც. არ დაუყოვნებია რუსეთის საოკუპაციო რეჟიმს ეს განცხადებები გაეკეთებინა. საქართველოში კი ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა ანტისახელმწიფოებრივი გზავნილი, რომელიც ამ ქვეყნის ყველა მოქალაქეს და ამ ქვეყანას აზიანებს. ბიძინა ივანიშვილმა გააგრძელა ის დაწყებული საქმე, რომ საქართველო მოაშოროს დასავლეთს და დააბრუნოს რუსულ ჭაობში. სულ უფრო და უფრო მკაფიო ხდება ქართული ოცნების და კრემლის ურთიერთობა და მათი ერთმანეთთან მიზიდვა. ამიტომ ეს ბიძინა ივანიშვილის მიერ დაწყებული ქართველი ხალხის შეურაცხყოფა გრძელდება და ამას აგრძელებს ჩვენი მოწინააღმდეგე რუსეთს. ხელისუფლებაში დარჩენის შემთხვევაში ივანიშვილი პირდება რუსეთს ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობის აღიარების მოპოვების ხელშეწყობას და ფაქტიურად სამუდამოდ საქართველოსთვის ამ ტერიტორიების დაკარგვას. ამიტომ კიდევ ერთხელ უნდა შევხედოთ რეალობას სახეში, რა არჩევანის წინაშე ვდგავართ 26 ოქტომბერს,
იყო ჩვენი სახელმწიფოს გადასარჩენად, ჩვენ გვჭირდება, რომ პუტინისტური რეჟიმი ჩამოშორდეს ქვეყნის მართვის სადავეებს. ეს არის ფაქტობრივად საქართველოს კაპიტულაცია რუსეთის წინაშე. ძალიან სწორად გაიგო ეს განცხადებები რუსეთმა, არათუ გაიგო, არამედ მათი მითითებით გაკეთდა მომწიფება, მართლა სიმბოლურია, მომწიფდა საქართველოს ხელისუფლება ღალატისათვის. Да, რუსეთი ელოდება მოღალატეებს, რომ გულში ჩაიკრას. აი ეს იყო კარანტინის განცხადება. პირველი არ არის, როდესაც კარასინი, კრემლი, პუტინი, პუტინის განცხადებები ემთხვევა ივანიშვილის განცხადებას, განსაკუთრებით იმ მოღალატეობრივი განცხადების შემდეგ, რომელიც რუსებისგან დაბომბილ გორში გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა. ამიტომ ჩვენთვის მთავარი არჩევნების მოგება, ჩვენ მოვიგებთ ამ არჩევნებს და რა თქმა უნდა, ფასხალაძეც, კარასინიც, კრემლიც და ყველა იზოლაციონისტური მიდგომა ბიძინა ივანიშვილის ჩაბარდება წარსულს. შეჯამებისთვის უნდა ითქვას, როგორია შექმნილი ვითარება ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი და საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. უკვე 14 სექტემბერსვე, როცა ბიძინა ივანიშვილმა ეს ანტისახელმწიფოებრივი განცხადება გააკეთა, ამბობდნენ, რომ ჩვენ ომი არ წაგვიგია. რუსეთთან 2008 წლის აგვისტოში ჩვენ ომი წავაგეთ სწორედ გორში 14 სექტემბერს, როცა ივანიშვილმა ეს დამაზიანებელი განცხადება გააკეთა. ქართული ოცნების ხელისუფლების შეფასებებს კი რაც შეეხება დღეს და გუშინ, მას შემდეგ რაც ვრცელდება საოკუპაციო რეჟიმების მხრიდან განცხადებები და ისინი ითხოვენ კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის განცხადების დოკუმენტარულად გაფორმებას, ამაზე კომენტარი არ გაუკეთებიათ. საზოგადოება კი ფიქრობს, რომ ამაზეც და ყველა დანარჩენ პოლიტიკურ ნაბიჯზე, რაც ამ ქვეყანას მხოლოდ რუსეთთან აკავშირებს, ქართული ოცნების ნებით უნდა გაეცეს პასუხი 26 ოქტომბრის არჩევნებზე.